შემდეგ რაც აია და დამიწეს telekompania sezoni წარმოგიდგენთ ეპოქა რომაული შესახებაც გვაინტერესებს გაцоცხლებული ისტორია მითები და რეალობა ნამდვილი და ალბიამები ყოველ კვირას 7 საათზე ჟურნალისტ პესოჩუბინიძის ავტო როკადაცემაში სტალინი поதாவதுрис гуглის საძიებო სისტემაში ამ სიტყვის ჩაწერის შემდეგ ძალიან მარტივად შეიძლება ვნახოთ რომ ერთერთი ყველაზე مخமრებადი სიტყვა სტალინია. когок аж сашелаба имис რომ убралот математикурат давтვალოთ. весь аинтерес спец сталини. ратом аинтересет რა კითხვეები აქვს მისი პიროვნების მიმართ მისი შვილების მიმართ მისი ოჯახის მისი მოღვაწეობის და მოკლედ ყველაფერი რაც სტალინის ფენომენ შეეხება შეერთებულ შტულია განაცხაო ერთმანეთისგან რა არი ტყუილი და რა არის მართალი ეს გუგლია აქ ინტერნეტ სამყაროში ყველაფერი დაკარგულია მაგრამ საბედნიეროდ არსებობს არქივები საბედნიეროდ არსებობს ხელმისაძნობი ფაილები საბედნიეროდ არსებობენ ადამიანები რომლებიც აი ესე უბრალოდ წцоცხლად გვიყვებიან ამ ადამიანის შესახებ მისი ობჟახის და მისი პერიოდის შესახებ არსებობს უ엄რავი ლიტერატურა სტალინის ეპოქაში გამოცემული manam sanam daiqeboda stalinis nomer 1 mtris khrushovis epokha grevandeliga dadatsema minda meuzgna metad zaintereso pironebas stalinis shvil's iakops arkhivobshi aghmoachine bramdenime misi tanamedroves tserili romlebits megobrovdren iakoptan tseli zainteresod momentchena მათი თვალთდანახული სტალინის შვილი. წелდება ინფორმაციები, რომ თითქოს იაკობი მამის ახელს ხშირად ცუდად იყენებდა. არა და ამ მასალის მიხედვით და სტალინის შვილის თანამდებობეთა მონათხრობის მიხედვით ეს სიმართლეს არ შეეფერება. ამიტომ მომ인다 ერთი გადაცემა სწორედაც რომ ქართველი სტალინის შვილისტვის იაკობ ჭუღაშვილისტვის მიმეცდა ეს телекомпания сезония гадаცებით სტალინი მე ჟურნალისტი ბესოჩუბინიც ვარ არ გაგონილა ამбори არც მამის არც ადდისა არც ვინმე იყო გამგონი შენი იღბლის და ბედისა лексун და შენი მზევასვა შენი ფოლადით მოვკერო დიდება მოთმინebასა ჯუღაშვილების ბოქერო ჯანსუღ ჩარგოян ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე ლეონიდ პრივალოვი იხსენებს საქართველოში წითელ არმიას თავისი თეატრი ხომდა საკმაოდ სოლიდური დასი ხავ ამ თეატრში მოღვაწეობდნენ ხელოვნების ისეთი ცნობილი მსახები, როგორებიც იყვნენ Ерმოლო મોროზდინი, კოლოვინი, პეტიპა ვიქტორი. ცნობილი მრუსი პეტიპა სერგეი შვილი. ანშმენოვიჩ სერგო, პეტროვსკი ალექსანდრე და სხვა მრავალი. არმიიდან დემობილიზაციის შემდეგ შეወვედი თბილისის კონსერვატორიაში 1925 წელს, წარმატებით დაამთავრა და მივიღე თავის უფალი, ხელოვანი საპატიო დიპლომი. ჯერ კიდევ იმ დროს ენიჭებოდათ ასეთი საპატიო წოდებები. იქო თბილისის სახელმწიფო ოპერაში მიმიწويეს სოლისტად. მაშინ ოპერის теаტრ სათავე შეედგა დირიჟორი ივანე პეტრესძე ფალიაშვილი. საოპერო სეზონის დამთავრების შემდეგ ოპერის მსახიობები ზაფხულს შავ ზღვაზე ვატარებდით. アンドロイストゥイス вокалис хелонебаши моцапет мყავდა საქართველოს კულტურის მინისტრის მოადგილე სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის მალახია ტოროშილაძის ვაჟი გოგი ტოროშილაძე პირადად გოგი ტოროშილაძემ დამპატიჟა თავიშთან ხობულეთის აგარაგძე რომელიც ხობულეთში ჩავედით მე დამსვენებელთა სიმრავლემ განვაცვიvarphi გოგი აგარაგძეც ბევრნი მოກროვნდნენ ცოლშვილი მათი מחלובლები, მეგობრები, მაგრამ გოგი ამან ვერ შეაქტო. პლაშზე ყოფნის დროს იაკობს მიმართა. მისმინე, იაშა, შენ პროშმონકોრაციისა გარაგზე დიდი ოთახი გიგავია. თანაც მარტო ხარ. მოდი, შენთან წאיყване ეს ჩვენი პატივცემული სტუმარი, პრემიერი ლეონიდ პრივალოვი. შენთან უფრო თავისუფლად იქნება, თორემ ჩვენთან დიდი სივი წროია. ბავშვები მოსვენებას არ იძლებენ. იმ ახალგაზრდა სიმპათიურ ვაჟთან, საخيერი ნაცნობობა უკვე მქონდა. იაშა მოუდა ჩემთან. გამიღिमा და მთხოვ. დიდი სიამოვნებით გთხოვ ჩემთან გადმოგზანდეთ. ფიქრობ თავისუფლად მოთავაზდებით. ასე დავიწყეთ ერთად ცხოვრება. ერთად დავდიოდით ზღვაზე, ერთად ვსადილობდით, სტუმრადაც ყოველთვის ერთად გვიწევდნენ. ერთი სიტყვით צחרובדי ძალიან მეგობრულად და მხიარულად. יაშას მოსონდა ჩემი სიმღერა. ღეროდი ბევრს თავისუფლად და გადაწებით. יაშასთან კიდევ ერთი მეგობარი ჩამოვიდა დასასვენებლად. იაკობის მეგობარიც, რომლის სახელი აღარ მახსოვს, მასავით კეთილი და თავშეკავებული ვაჟი იყო. მათი საუბრიდან ჩანს, რომ ერთად უსწავლელა სკოლაში, მხოლოდ სად აღარ შევკითხე. а садам горат им забхулс ერთად ptămebodit ам патара агараკის كوبулებს ის ხუნוארე მზით და შვენიერი სანოピросილამაზით იყო გასართობი და მოსაგონარი შემთხვევებით ამის მიზეზი იყო რომ იაკობის საკმოთ ლამაზი ახალგაზდას დაგახრათ одновשא უგრემანი ქონდა ძალიან ლამაზი მეტყેલી და მუალერსე მუქი ყავისფერ თვალები რომელიც შავფერში გადადიოდა კეთილი სიმპათიური ღიმილი ეს ყველაფერი ახალგაზდას განაცყვდა და თავისკენ იზიდავდა თუ იმასაც გავითვალისწინებთ, ვისი ოჯახიდან იყო და ვისი შთამომავალი, გასაგები გახდება ყველაფერი. თუ რაოდენ მეორე იმ სურველი იქნებოდა ჩვენ ნაცნობთა წრეში მოხვედრილიყო. იაკობი ყველგან და ყველასგან დიდი სიმპათიით სარგებლობდა. ამიტომ რომ თვითონაც ყველას მიმართ მეგობრულად და კეთილი გზნობით იყო გამშოული. იაკობის ერთადერთი ნაკლად, თუ ეს ნაკლად შეიძლება ჩაითვალოს, იყო დიდი მოკრძალება, სიმორცხე. оносац ахалгасда калишулта гацнопис дрос амჟღანებданホルме им мравал калишулта шორის истетებიц мравალი იყო რომელნიც ფიქროვნენ ხო შეიძლება იაკომა არჩევანი ჩემზე შეაჩეროსო ყოველი მათგანი ისtildeობდა იაკობთან თუმდაც патера романнигаებამ ან убрало моего проба майнц მაგრამ იაკობი амग्वан романებს ყოველთვის გაურბოდა ერიდებოდა და пушкин이사 არისqos სიყვალus რამდენიც გაეკცევი იმდენი უფრო გამოგიკიდებაო ასე იყო იაკობის თავსაც ერთხელ იაკომმა გითხრა მე და თავის მეგობარს რომ სანატორო მის დირექციას გადაუწყვეტია ბანკეტი მოგვიწqos და არ ვიცი როგორ მოიქცეო მე უთხარი ხასამბოფიაშა შეხო მარტო არხარ დარწმუნებული ვარ ვიღაცის ფხიზელი თვალი შეუმჩნევლად ყოველთვის ვითვალთვალებს და რომიტყვიან მამაშენს ვიღაცა კოოპერაციულება იაკობს ბანკეტი მოუწqosო როგორ ფიქრობ ესე ამონება მამაშია შესამბავი იაკოვი დაფიქრდა და ნამეთანხმა მის წასაყვანად მისულ კოოპერაციის წარმომადგენელს უარი უთხრა წასვლაზე მოიმიზეზა რომ თავის გეოდა სურदो მაქვს და ვერავითარ შემთხვევაში ვერსად ვერ წამოვალ მოპატიჟენი წავიტრენ ჩვენ კი ზღვაზე გავედით და უფრო მხიარულად და ხალისიანად გავატარეთ კიდევ ერთი საკურორტო დღე. იმხანевში კობულეჩი ფუნქციონირება დაიწყო საკურორტო ზალამ. სადაც შენიერ პარკში იყრიებოდნენ და მსვენებები تამაშობდნენ ჩოგბურ ჭადრაკს ფრემბურც. ზოგი კი შენიერი ქართული ღვინით თავსიქცევდა და ხალხს ართობდა. ჩვენს ხშირი სტუმარი ვიყავით ამ ეგრაცოდებული საკურორტო ზალის. ერთხელაც ხედავ იქ მობრძანდნენ ქართული ოპერის სახელოვან артиストთა ჯგუფი, მათ შორის იყვნენ სახელოვანი ტენორი დავით ანდღულაძე, შემდგომში პროფესორი, ლირიული ტენორი დავით პадრიძე, ახალგაზრდა რეჟისორი მიხეილ ყალიაშვილი და სხვანი. მათთან ერთად იყო ერთი მეტადლამაზი ქართველი ქალიშვილი, რომელიც ისე მოიხიბლა იაკობით, რომ თვალს ვერ აცილებდა. ეს ყველამ შევნიშნეთ. გადავიღეთ მრავალი ფოტო სურათი და გავცვალეთ მისამართებიც. დამთავრდა კობულეთში ჩვენი ოფნის დრო. მე თbilisi შეbrunდებოდი საოპერო ზამთრის სეზონისთვის მოსამზადებლად. იაკობსკი ელოდა დيدي სამუშაო, რომელიც ელექტრომატარებლის გადასასვლელზე, გადაყვანასთან იყო დაკავშირებული. რომელიც машин энерგებოდა. ასევე ელექტროლოкомоტივების ათვისება, რის სპეციალისტიც იაკობი თავათიყო. და ჩვენები მოა დीडी სიფოტი და პატევის წემით გამოგვაცილეს санаტორიუმის დირექცია საკმაოდ მეური სურსაცანოაგეც გამოგვატანო ქართლების ტრადიციის შესაბამისად ცხადია ღვინოც ჩვენ გუბეში მოხდა ჩვენთვის უცნობი აკადემიკოსი თავისი მშენიერი შვილიშვილით ამ ლამაზ მაქალიშუნმა კიდევ უფრო აგვიმაღლა აგუნება განწყობილება და სუფრის გაშლა და ვიצאეთ მიმხიარულეთ მიმღერეთ ანეგდოტებით გმომად მოყევით ყამემ შედა და ტკბილად გვეძინა და დილით სადგურ ხაშურში რომ ჩავედით ხალხის ხმაურმა და ძახილმა მე პირო ჩვენი ყურადღება თურმე მათთვის ცნობილი გამხდარა რომ მეხუთე ვაგონში სტალიニშვილი იაკობ ჯუღაშვილი მგზავრობდა და მოითხოვდნენ იაკობის ბაქანზე გამოსვლას იაკობმა თავი შეიკავა და მე მომიხდა მისი მდგომარებიდან გამოყვანა გავაღე ვაგონის სარკმელი და ბორიოდინის ოპერა თავადი იგორის aria შემოძახე. კიდევ, კიდევ იმღერეთ. ქთხოდენ ბაქანზე მდგომი ხალხი. ქართველებს ხომ სიმღერა ძალიან უყვართ. ეს მღეროდი, მაშინ მატარებელი სადგურს არ მოსილდა. ჩამოვედი თბილისში იაკობსკი და დარჩენილი ቆიდა თავის ფალიდღები. ოპერამ სეზონი დაიწყო სახელოვანი კომპოზიტორის ზაქარია ფალიაშვილის აბესალომ და ეთერით. სადაც მონაწილეობდნენ შესანიშნავი ქართველი მომღერლები და მათ სიმღერას გვირგვინს ადგავდა დიდებული დირიჟორი და მუსიკოსი ივანე ფალიაშვილი. იშანს არ გამოუტოვებია არცერთი სპექტაკლი. იგი ორთვის მსახიობებთან ერთად მოდიოდა ოპერაში და დაწყებამდე საგრემიოროდა სამსახიობო ოთახში იმყოფებოდა ხოლმე. მას ყელაცნობდა, ყელს უყვარდა და თვითონაც ყოველას მიმართ დიდი პატივისცემით იყო განწყობილი. ამას ყოლა ხდებოდით. ყოველთვის აქტიურად ღებულობდა მონაწილეობას საუბარში თეატრისა და მისი სამსახიობო ცხოვრების შესახებ. ოპერა კართელებს ისედაც ძალიან უყვარდა, მაგრამ იაკობი, როდესაც სპექტაკლს ასწრებოდა, გალიორკაცკი ყოველთვის გადაჭედილი იყო მაყურებლით. ასევე ძალიან ხშირი სტუმარი იყო რადიო გადაცემების სტუდიისა. იგი ოთავздеბოდა შემსრულებლების გვერდით და დიდ სიამოვნებას განიცდიდა. אחריდან მოსმენისა და ხილვის დროს. მაშინ რადიო გადაცემა ჯერ კიდევ დიდ სიახლეს წარმოადგენდა. მსმენებები კიდევ ამაყობდნენ რადიოში გამოსვლით და სულჯერ თავის ხუმ რობრის უფლებასაც კი აძლევდნენ ხოლმე. ერთხელაც იაკობის თანდასწრებით შუბერტის ნაწარმოების ტრანსლიაცია ხდებოდა. მოხეტიალეს რომასის ფინალში, სადაც იმღერა ო ჩემო მშობლიურო ხარე, როდესღა, როდესღა მოვალსალხი, იქ არის ასეთი פסוקი. სადახარ ჩემო მშობლიურო ხარე. და ამის მაგივრათ რომ მომღერას ნორმალულად დაემთავრებინა სიმღერა, კარგია იქ სადაც ჩვენ არ ვართო. ჩვენ თავს უფლება მივეცით 2 ოქტავით დაბლა გვემღერა. ეზოში შეკრებილი მსახობები განაცვიფრა რეპროდუქტორით მოსვანილმა დაბალმა ოქტავამ საიდან. ეკითხობდნენ ისინი პრივალოვის ხომ ასეთი ნოტი არ აქვს? ჰიაკობმა რომელმაც იცოდა ეს, გულიანა დეცინებოდა. იაკობ джуვაშვილი ხშირად მოდიოდა ჩემთან ბინაზე და ძალიან უყვარდა ჩემი პატარა კაჭკამ დო კონდა მასთანებია კეკესგან წარმოგებული ტკბილეული ხილი და ალერსებოდა ერთხელაც სახლიდან უკვე გავდიოდით იაკობი გამოსამშვიდობებლად მოვიდა მოწყენილმა მითხრა ნახვამდის ლეონიდ მადლობა წლევანდელი ზაფხულის ხიარულად გატარებისთვის მოსკოვში გელოდები კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ სტალინის შვილის იაკობ ჯუღაშვილის შესახებ ამ მონათხრობს იხსენებს ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე ლეონიდ პრივალოვი. იგი ბოლომდე ერთგული დარჩა. საბჭოთა კავშირის გმირი პოლკოვნიკი ტოლმაჩოვი იხსენებს. ჩვენი გაცნობა 1941 წლის გაზაფხულზე შედგა. ორივენი ძერჟინსკის სახელობის საარტილერიო აკადემეში სწავლობდით. მე ჩავირიცხე აკადემიაში იაკობ ჯუღაშვილი კი იმ წელიწად სამთავრებდა. იმ დღეს ჩემო მეგობარმა, უფროსმა ლე ინტერნეტმა დუნაევმა წარმადგინა დამამთავრებელ курზე მყოფ მეთაურთა წინა შე. მეtorchis <muchos> იყო სტალინის შვილი, იაკობ ჯუღაშვილი. უნდა ვაღიარო რომ ამ სახელის გაგონებამ და კიდევ იმან რომ იაკობ იოსებიძე აკადემიის დამამთავრებელ курზე იმყოფებოდა აღმოფრთოვანა. სუბორდიનાციის გზნობა სიმდროს ჩვენ არმიაში საკმაოდ მკარად მინერ გავდნენ რადგან დისციპლინის საფუძვად სწორედ სუბორდინაციას თვლიდნენ. მე თვითონ ეს ჩემთვის რადგან ჩემი წინაპრთა რამოდენიმე თაობა სამხედროები იყვნენ და ეს ტრადიცია საკმაოდ მკარად ochonda გამჯდარი ზურგში. მე თვითონ ეს რომ თეატრ ფინალებთან ბრძოლა გამოვლილი артиლერიის ბატარიის მეთაური ვიყავი. კარელიის ყელთან სათანადო საფბძლო წვრთობა მივიღდა, ნო მანიჭეს საფჭოთა კავშირის გმირის წოდებაც კი. მან ამ მათ შეგუებოდი, იაკობის წრეში, მაინც თავს შეზღუდულად გზნობდი და, ხოლო იმის შემდეგ, როდესაც იაკობმა და მისმა მეგობრებმა ყურადღება გამოიჩინეს, ჩემს საფბძლო ეპიზოდების მიმართ, ხოლო მასhin ვიგზენი თავი მათ შორის თანასწორი უნდა აღინიშნოს რომ ფინელებთან ბრძოლის დროს ნათლად გამოიხატა ის მკაცრი სინამდვილე რომელიც თirpესვიენად განსხვავდებოდა სამხედრო შესაძლებლებში მიღებული საბრძოლო ტაქტიკური თეორიული წოდნისა და ბრძოლების წარმოების შორის აქ მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ გზრიდნენ სამოქალო კომის პრაქტიკიდან გამომდინარე, გმირული სულისკვეთებით და მის романტიკაზე. თანამედროვე ბრძოლების ტაქტიკა კი სულ სხვა წრთობას ემყარებოდა. აი, ასეთ საკითხებს ზეიყო ძირითადად ჩვენი საუბრები. სტალინის შვილთან მანan იგი ფრონტზე წავიდოდა და რამოდენიმე შეხვედრა მქონდა. ჩვენი საუბარი ყოველთვის საკმਿਆნი იყო. მა საინტერესებდა საბრძოლო სიტუაციებში თეორიული ცოდნის პრაქტიკულად გამოყენების საკითხები. ერთის ისეთ ყოველთვის ის, რაც შეიძლება ბრძოლის დროს მოუხდეს артиლერიის მეტაურს. აინტერესებდა ჩემი ცხოვრების ზოგიერთი autobiographical ცნობები. ყოველი ჩვენი შეხwebdriver და დაცილება ჩვენ მეგობრობას უფრო აღმძვრავდა. აღსდროს უგზნობინებია ჩემთვის იაკობს არც თავისი მაღალი წარმოშობისა და მდგომარეობის უპირატესობა არც წლოვანებითი უფროსობა ამხანაგები მასთან ყოლა მეგობრულად ვიყავით განწყობილი ცხადია ჩვენც გვაინტერესებდა იაკობ ჯუღაშვილის ცხოვრებისეული ამბები მისი ბიოგრაფია მაგრამ შეკითხواس კი არ ვაძლევდი თუმცა გულმოძगिनედ გუსმენდით იმ ამხანაგებს რომელიც უფრო ახლოს და ოჯახურად იცნობდნენ სტალინის შვიલ્સ. მაგრამ არც მათიცოდნენ იაკობზე ყველაფერი. რადგან იგი ჩემი شهادتულებით არისო ისეთი პიროვნება, რომელიც ადვილად გაეხსნებოდა და ჩაგახედებდა თავის შინაგან სამყაროში. მასში იგრძნობოდა შინაგარი სიძლიერე, აზრის სიღმე იგი საშალოდანის ფიზიკურად კარგად განვითარებული სასيامონო შეხედულების კვეთრად გამოხატული ქართველი გახდათ. მისიამხანაგები აფასებდნენ იაკობის თამდაბლობას. ამბობდნენ რომ мама არათამომებს თავიშვილებს და ეჟოვის ხელთათმანებით უჭირავს და თვეში მხოლოდ ორჯერ ხტებაო. მconda беднийება და ორჯერ მოуხდი იაკობის მეგობრები კრემლის სასახლეში. ორდა 5 მაისს 1941 წელს 2 მაისს მიღება იყო პირველი მაისის აღლუმზე მონაწილე რჩეული საზოგადოებისტვის, სადაც წილთადან მაღალი თანამდებობები სპირნი თავის იმ მოუღლები და შვილებით ესრებოდნენ. იყო წეკვაგართობამ, სახელმწიფოების გაცნობა. მიმდინარეობდა დაუძაბავი ატმოსფერო, რომელიც დითხანს გაგრძელდა. შუა რამელ გადასული იყო და საზოგადოება მაინც არიშლებოდა. განსაკუთრებით დაამახსოვრდა 41 წლის 5 მაისის მიღება უმაღლესი საბჭოს დარბაზში, სადაც ტრადიციის მიხედვით შეხwebdriver მოუწესა артиლერიო აკადემიის კურსდამთავრებულებს. სიტყვით მიმართა სტალინმა. მან განმარტა საერთაშორისო პოლიტიკური და სამხედრო ვითარება سوفლიოში. აღნიშნა ის ფაქტორი, რომ ფაშისტებმა გარույს ომის ხანძარი მთას ევროპაში. ამან შეიძლება მოულოდნელი მსოფლიო ომი გამოიწვიოს. მიუთითა არმიის მომზადების კონკრეტულ გზებზე. კერძოდ კი აკადემიის ხელმძღვანელობის ყურადღება გამახვილა კადრების მომზადებაზე იმ მიმართულებით, რომ დროულად და სათანადოდ აითვიソン ახალი პერსპექტიული შეიარაღება და ტექნიკა. იქე დაახალა ზოგიერთი აკადემია, სადაც სათანადო დარმიმדינה როოს კადრების მომზადებავა. ამით ბევრი აკადემიის ხმზღონელი ჩაფიქრდა. საზეიმო ნაცილის დამთავრების შემდეგ მიგვიწვიეს ბანკეტზეც. ჩემ მოსაწვ ბილეთზე აღნიშნული იყო გიორგევსკი зал. მე და იაკობი ერთ მაგიდასთან ვისხედით, რომელიც ახლოს იყო პრესდიუმის მაგიდან. ამიტომ ჩვენ კარგად ხედავდით პარტიისა და მთავრობის ხელმძღვანელებს და ცხადია, ისინიც ხედავდნენ. პირველი სადღეგრძელო სტალინმა წარმოთქვა. ბან დალოცა ახალი კურსდამთავრებულ მეტაურთა შემოქმედობა, აკადემიის ხელმძღვანელობა, პედაგოგ მასწავლებლები და პროფესორ-აკადემიკოსები. წინ დიდი შრომა გასია მომავალი артиლერიستების მომზადებაში. ბანკეტის მსვლელობის დროს შენ მაგიდასთან მოვიდა სამოქალოქო ტანსაცმელში გამოწყობილი პიროვნება და იაკობს გადასცა სტალინისგან მიწევა. იაკობი წამოდგა. მაგიდის წევრებს ბოდიში მოუხადა და გაემართა პრეზიდიუმის მაგიდისკენ. ყველა მას გვაყოლეთ თვალი. იაკობი მივიდა, დაჯერდა, მამის წინ და როგორც მეთაურ შეეფერება, მიაგო სამხედრო სალამი და მოახსენა. სარტილერი აკადემიის კურსდამთავრებული უფროსი ლენტანატი იაკობ ჯუღაშვილი თქვენი მოწვევით გამოცხადდა. სტალინმა, რომელიც შვილს უკვე ფეხზე დახტა, ხელი ჩამოართვა. მიულოცა აკადემიის დამთავრება. აიღო ორი ბაკალი, ერთი შვილს გადასცა და ღვინო ჩა uốngა თავისი ხელით. თავისთვის კი ბორჯომი დაისხა. მამა შვილმა ერთმანეთს დალოცეს, გადაეხვინენ და გადაკოცნეს. ასევე განმეორდა კლიმენტი ვოროშილოვთან, იაჩესლოვ მოლოტოვთან, ანასტას მიხოიანთან და ყველასთან, ვინც პრეზიდუმის დიდი მაგისის გარშემო ისხდნენ. მალე იაკობი ისევ ჩვენთან დაბრუნდა. სიხარულით სახე უბრწყინავდა. გახარებული იყო მამისადა მისი თანამემრძოლთა ამგვარი ყურადებით. აბსურდათმა დარბაზში მყופי ადამიანების განწყობა კიდევ უფრო აამაღლა. გამოიწვია საერთო მხियारულობა. თანდათან სხვა მაგიდებიდანაც სამოდგნენ და იაკობთან მოდიოდნენ. ულოცავდნენ ამ მორმაქსის ხაროს. وانკეთი საგამომდე გაგზелდა. თუმრეს კი იგი დღესაც დაუვიწყარია. კურსდამთავრებულები ჩქარობდნენ მალე მოხვედრილიყვნენ დანიშნულების ადგილზე. ჩვენ კი ახალგაზრდა მსვენელები ვემზადებოდით საკურსო სავალდებულო საგნების დროულად ჩაბარებას და არავين ვიცოდით რომ ომი қарზე იყო მომდგარი. თუმცა ამას თითეული ჩვენგანი თვანათვლივ ხედავდით და გგრნობდით ომის მოახლოებას და მის გარდავლობას. ომი დაიწყო. აიცეც დაიწესა 100000ობით ადამიანთა ბედიღბალი. ინარება დაიძრა სისხლის ნაკადულები. წარმატებისგან თავბრუდახეული фаშიستები ჩქარობდნენ, რაც შეიძლებოდა მალე განადგურებინა ცითელი არმია. აკადემიდან ნადრევად ფრონტზე გადაგვისროლეს, ღედაღამ ბრძოლები არწყდებოდა. ძიმებრძოლებით უკან მიხევდით. კარგავდით წოცხალ ძალას და ტექნიკას, მაგრამ მოწინაამდეგეც შეგבולავდა ჩვენგან საგრძნობ დარტყმას და სპობდით მათ дивиზიებს. Атаскрас 41 წლის აგვისტო-სექტემბერში ვიბრძოდით ჭრდილო დასავლეთ ფრონტზე ქალაქები სიახლოე სტარაიე რასია და ვოლოდნემიანსკი სმისადგომებთან 34ე არმიის შემოგლებაში პირველად ჩვენ დავცხეთ გერმანელებს საკმაოდძლიათ და დიდი ზარალიც მივაყენეთ მაგრამ მე რე როცა მათ ტანკები და ავიაცია გადმოისწროს ჩვენი მიმართულებით მე რე имат შეგвахურეს ჩვენ ჭაობებში და ტყეში ურტყავდით. ისინი შარაგზებ ზე გვიტევდნენ. სადაც ადვილი იყო რა თქმა უნდა, ტანკებით მანევრირება. ჩვენი სამხედრო ნაწილების membzolebi, ვისაც მეტაურები დაეღუпат, ვერ წებოდნენ სხვა ნაწილებს, რომ ბრძოლებით გამოეღწიათ ალყიდან და წინააღმდეგობა გაეწიათ ფაშისტებისთვის. ერთი ასეთი დიდი ჯგუფი მეც შევკარი და წინ გაუძეხი და ორიგე გერმანელებისგან დატოებული ავტომატები და სხვა შეიარაღება რამოდენიმე ადგილას გავჩერდით თავდაცვაში და არ ვაძლევდით გერმანელებს საშუალებას უბრძოლველად გააღწიათ ჩვენ ზურგში ჩვენ კი თანდათანობით გამოვდიოდით ოპერატიულ ალყიდან და დავაღწიეთ კიდევც თავი ჩვენს განადგურებას ფაშისტები ხშირად ყრიდნენ პროვოკაციულ ფურცლებს სადაც მოუწოდებდნენ ჩვენს membzolებს ਤყვეთ ჩაბარებოდნენ გერმანელებს. პასუხად ჩვენი მებრძოლები გინებას უგზავნიდნენ. ერთხელ შემთთან მოიტანეს გერმანელთა თuintფრიناویდან გადმოყრილი ფურცლები. ზეთ იაკობ ჯუღაშვილის სურათი იყო დაბეჭდილი და ეწერა რომ იაკობ ჯუღაშვილი მიმართავს საბჭოთა მებრძოლებს შეწვითონ წინა აღმეგობა და გადავიდნენ გერმანელებთან თყვეთ. სადაც მათ სიცოცხლეს შეუნარჩუნებდნენ. მე მკითხეს შენიც ნოფ იაკობ ჯუღაშვილი ეს მართლა ის არის მე უპასუხე სურაძე მისისახე აღბეჭდილი ხოლოდ მოწოდება იმისი არ არის ფალსიფიცირებულია იაკობ ჯუღაშვილი ის კაცი არა ვინც ყოლგვარი წამებით სიკვდილს ამჯობინებს და სამშობლოს უღალატებს იგი ასეთ მოწოდებას არასოდეს არ გააკეთებს ეს იყო არ ამარტო ჩემი აზრი, არამედ ყველა ჩვენი артиლერიスティ ამხანაგის, ვინც იაკობს ომამდეიცნობდა და იაკობთან ერთად სწავლობდა აკადემიაში. ომის შემდეგ დემოკრატიულ გერმანიაში ყოფნის დროს, საჯარო სამანევრების დროს მე გავიცანი იაკობის უმცროსი ძმა, ვასილი ჯუღაშვილი. მაშინიგი საავიაციო divisions მეტაუროვდა, მე კი артиლერიის პოლკის მეტაური ვიყავი. შემშეკითხვაზე, რამე თუ იცი იაკობზეს მეთქი, მან დუმილით მიპასუხა. ეთქობა მართლაც არაფერი მისთვის ცნობილი არ იყო. შემდგომში ცნობილი გახდა იაკობ ჯუღაშვილის ტრაგიკული და სასრული შესახებ. იბადება კითხვა, ფაშისტებმა, რატომ მოკლეს სტალინიშვილი. ალბათი მიტომ რომ მათ ვერ მოახერხეს იაკობის გადაბირება და მისგან სამშობლოს მოღალატი შექმნა და თავიდან მოიცილეს. თორემ ყოველ შემთხვევაში გადასაცვლელად მაინც გამოიყენებდნენ. მაშასადამე ფაშისტებმა ვერ დაიমরჩილეს, ვერ გატეხეს და პოლომდე დარჩა სამშობლოს და ფიცის ერთგული. წერილიაკუთნისサブチョთა კავშირის გмір პოლკონიკს ტოლმაჩოს. კიდევ ერთი ადამიანის მოგონებები სტალინის შვილზე იაკობზე. ვლადიმერ იაკოლოვიზдзе კრემენცესკი იხსენებს. 1930 წლის სექტემბრიდან 35 წლამდე სწავლობდი ზერზინსკის სახელობის მოსკოვის რკინიგზის ტრანსპორტის ინჟინერთა ელექტრომექანიკური ინსტიტუტიში. ერთ-ერთ კომკავშირო შეკრებაზე, სადაც მოწმდებოდა კომკავშირის სტუდენტთა პოლიტიკური განათლების დონე, მომეცა შესაძლებლობა, როგორც კომისიის წევრს, გავცნობოდი სტუდენტ კომკავშირის იაკობ სოსოზე ჯუღაშვილს. მან ჩემზე დატოვა მეტად თავდაბალი და მორიდებული ახალგაზრდის შთაბეჭდილება. ჩემ შეკითხოზე თუ რითი არიან შენი მშობლები დაკავებული ან რა საქმიანობას ეწევიან, მან დაბალი ხმით წqნარად მიპასუხა. mama ჩემი პროფესიონალური რევოლუციონერია. მას არასდროს გამოუყენებია თავისი მამის ავტორიტეტი და საერთოდ ერიდებოდა სტალინის სახელის ხშიროხსენებას. ჩვენ სხვადასხვა ფაკულტეტებზე სწავლობდით. იაშა სწავლობდა ტპო ტექნიკური განხრით. მე კი ტპო მოავლების მეურნეობის განხრით. შემდგომში ჩვენი შეხუდრები ხანდახან მეორდებოდა ხოლმე, მაგრამ ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ ორივე სტალინის სახელობის ავტოქარხანაში დაიწყეთ მუშაობა. სადაც მე საkonstruktoro eksperimentalu ganqopilebashi Inzhgrad Mimiges, Iakobiki ტპო ელექტროცენტრის Inzhgrad მუშაობდა. იაკობ ჯუღაშვილი გამოირჩეოდა სიკეთით და გულხურვალებით. უყურდა მეგობრებთან ყოფნა და მათ სიპატივისცემას. მახსოვს ამოიღებდა პაპიროსის კოლობს და ის გარშემო მოყვთ ყოველს თანაბრად აურიგებდა, ვისაც ეს სურდა, რა თქმა უნდა. ძალიან ცოტა ხალხმა ეცოდა რომ იაშა ჯუღაშვილი სტალინიშვილი იყო. ისე თამდაბლად ეჭირა თავი. იხსენებს Владимир Яковлевич Кременский. Э, сваташорის ბავშვობაში ალბათ ვინც ჩემი თაობის ადამიანები არიან, შესაძლოა პროახალგაზრებსაც ხშირად ეკითხებოდნენ ხოლმე. აბა, თუმეტყი, რომელი ხელი ქონდა აწეული სტალინის? დით ზეგლებზო და ეს ხუმრობად ითლებოდა მაშინ თუ გამოიცნობდი მაგარიყავ თუ ვერ გამოიცნობდი ესე იგი არ გცოდნია მოკლედ ხუმრობა იქით იყოს და ფიქრობთ რომ სტალინის შვილი შესახე მოძიებული ეს მსუყე მასალა მისი თანამედროვე თაგარ მონაყოლი ალბათ ბოლომდე თუ ვერა ნაცილობრივ მაინც გაכרცხლებს ამბავს იმის შესახებ რომ ქართველი სტალინის შვილი იაკობ ჯუღაშვილი მამის სახელს ხუდათ იყენებდა. ამ თემაზე ჩვენ კიდევ გვექნება გადაცემები, იმიტომ რომ არქივში აღმოვაჩინე ძალიან ბევრი მასალა სტალინის შვილის მეგობრებისა, რომლებიც დეტალებში იხსენებენ და მოგვითხრობენ იმის შესახებ, სად როგორ რა დრო გაატარეს იაკობთან ერთად ვიდრე მის ტრაგიკულ გარდაცვალებამდე. ამაბავს აღარ მოყვებით, იმიტომ რომ ეს финале. ყველა მეცით, მაგრამ საინტერესოა როგორი იყო ცხოვრება სტალინის შვილის, რომელიც იყო მეომარი. ვითარცა მის სიკვდილამდე. ეს თალგონბანიე სეზონია, მე ჟურნალისტი ბესაჩოვიძე ვარ, გადაცემით სტალინი მომავალ შეხვედრამდე. товарищи разрешите выразить благодарность народу своей борьбе против войны. Я о что Я лучшие дивизии врага за сохранение мира и лучшие части его уже разбиты.